იურისტთა ასოციაციის იურისტმა დღეს სოციალურ ქსელში გამოაქვეყნა პოსტი, სადაც საუბრობს იმაზე, რომ PACE არის ევროპის საბჭოს ორგანო, რომლის ფარგლებშიც მოქმედებს ევროპული სასამართლო და ის აცხადებს, რომ მარტივ ენაზე რომ ვთქვათ, უახლოეს პერიოდში ადამიანის სამართალს ვეღარც სტრასბურგის სასამართლოში ვერ იპოვის, რადგან როგორც თამარონიანი აცხადებს, რაც არ უნდა წეროს ამ სასამართლომ, მის გადაწყვეტილებებს აღარ აღასრულებს ქართული ოცნება, რადგან ბოიკოტს უცხადებს თავად ამ ორგანიზაციის ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს ორგანოს და ის ასევე აცხადებს იმას, რომ ეს არის რეალური და მოსალოდნელი განვითარება, თუ გავითვალისწინებთ იმასაც, რომ აღსრულების ინდექსით ისედაც ბოლოს 3 ეულს ან ზოგჯერ 4 ეულს შორის მერყეობს საქართველო და მას შემდეგ, საქართველოს შემდეგ ამ სიაში არიან რუსეთი და აზერბაიჯანი, ასევე საგარეო საქმეთა ყოფილი მინისტრი პაპუნა ჯანელიძე კითხვას უსვავს ქართული ოცნების მხარდამჭერებს, მეც აგიკითხავთ ამ განცხადებას, თუ ევროპელი პოლიტიკოსების 90% აკონტროლებს Deep State და ყველა ერთად ომის პარტიას წარმოადგენს, მაშინ სად მიდიხართ, რა გინდათ ევროპაში? თქვით, რომ რუსეთია თქვენთვის სამაგალითო ქვეყანა და რუსული მმართველობის ფორმა მისაღები. ეს ბევრად უფრო სწორი პოზიცია იქნება თქვენი მხრიდან. წერს პაპუნა ჯანელიძე, საგარეო საქმეთა ყოფილი მინისტრი, ასევე სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოების აღმასრულებელი დირექტორი ნინო დოლიძე იმყოფებოდა ამ ევროპის საბჭოს რეზოლუციის კენჭისყრის დროს იქ და მან გამოაქვეყნა პოსტი სოციალურ ქსელში, სადაც საუბრობს იმაზე, რომ ეს არის ერთი მხრივ საქართველოს მოქალაქეების მხარდაჭერა, რომლებიც ამდენი ხნის განმავლობაში ურყევად დგანან სამშობლოს მომავალის დასაცავად, ხოლო მეორე მხრივ პასუხი ქართული ოცნების არადემოკრატიულ და ძალადობრივ ნაბიჯებზე, ასევე ნინო დოლიძე საუბრობს იმაზე, რომ რეზოლუციის მიღმა 3 დღის განმავლობაში მათ მოისმინეს სხვადასხვა ქვეყნის პოლიტიკური ჯგუფების წარმომადგენლების უმძიმესი შეფასებები საქართველოში მიმდინარე პროცესებზე და ასევე ნინო დოლიძე საუბრობს იმაზე, რომ ყველა მათგანი უჭერდა მხარს ქართველ ხალხს, რომლებიც საქართველოს პარლამენტის წინ უკვე 2 თვეა დგანან და საპროტესტო აქციებს მართავენ. ასევე საერთაშორისო გამოხმაურებები იყო დღეს ბევრი ქართული ოცნების გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, რომ დაეტოვებინათ ევროპის საბჭო, თავად PACE-ის პრეზიდენტი თეოდოროს რუსოპულოსი ეხმაურება ქართული ოცნების ამ გადაწყვეტილებას და ის აცხადებს, რომ ეს საფრთხეს უქმნის დიალოგს, რომელიც ხელს შეუწყობდა საქართველოში დემოკრატიული სტანდარტების წინსვლას, ასევე ბუნდესტაგის საგარეო საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარე მიხაილ როთი PACE-ის მიერ საქართველოზე მიღებულ რეზოლუციასთან დაკავშირებით საუბრობს, რომ ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეა ცხად მესიჯს უგზავნის საქართველოში მართლ რეჟიმს, შეწყვიტეთ დემოკრატიის ჩამოშლა, ავტორიტარიზმისკენ გზა უნდა შეწყდეს. თქვენ საქართველოს იზოლირება მოახდინეთ, თქვენ იგივე ლიგაში თამაშობთ, სადაც რუსეთი და აზერბაიჯანი თავისუფალი და სამართლიანი ახალი არჩევნები გარდაუვალია, წერს მიხაილ როთი პლატფორმა X-ზე, ასევე ევროპის ასევე ეხმაურება ლატვიელი ევროპარლამენტარი საქართველოში მიმდინარე მოვლენებს და ასევე ევროპის საბჭოს მიერ შემუშავებულ რეზოლუციას და ის აცხადებს, რომ ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მესიჯი ქართული ოცნებისადმი ნათელია დემოკრატიულ უკუსვლას შედეგები აქვს და ის საუბრობს იმაზე, რომ უფლებამოსილების შესანარჩუნებლად ქართულმა ოცნებამ უნდა ჩაატაროს თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები, გაათავისუფლოს პოლიტპატიმრები და შეწყვიტოს რეპრესიები და ის ასევე საუბრობს იმაზე, რომ ეს პირობები ემთხვევა ქართველი ხალხის და საზოგადოების მოთხოვნებს და ამავდროულად საუბრობს იმაზეც, რომ საქართველოს ოცნებას აქვს ვადა 2025 წლის აპრილამდე, რომ ეს პირობები, რაც ევროპის საბჭოს რეზოლუციაში ჩაიწერა, შესრულდეს და იმ შემთხვევაში, თუ ეს პირობები არ შესრულდება, როგორც ის საუბრობს, მოსალოდნელი არის უფრო მკაცრი სანქციები.